წინაკურაში გამოვტოვე ამბავი, რომელთან დაკავშირებით შეფასებებიც ბევრი და არაერთგვაროვანი მოისმინა და წაიკითხა BMG-ის თვალყურმადევარმა ბიზნეს კეთების რეიტინგში საქართველოს ერთი პოზიციით ჩამოქვეითებას გულისხმობ, რომელსაც ყოველწლიურად მსოფლიო ბანკი ამზადებს. Სალსახა და ერთმნიშვნელოვან შეფასებას ვერც ამჯერად მოისმენთ, მაგრამ აუცილებლად უნდა დავუბრუნდეთ თემას და მიზეზებს, რა არის პრობლემური და რა შეგვაქვს ყველაზე დიდი გამოწვევა. ამაზე დავიწყებთ საუბარს ბოჭორიშვილთან, გალტენ ტაგარტის კვლევების დეპარტამენტის ხელმძღვანელთან. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. კატასტროფა რომ არ ხდარა გავიგეთ მე მგონი ბევრი შეფასება იყო ამასთან დაკავშირებით წინ რომ არ წავიწიეთ ეს ცუდია მაგრამ აი რა არის მთავარი სირთულე და გამოწვევა ამ კვლევის მიხედვით თქვენი შეფასებებიდან და რა პრობლემატიკა შეგვიძლია რომ გამოვყოთ რაზე გვაქვს სამუშაო უფრო სწორად ან პირველ რიგში აღვნიშნოთ რომ ცალსახად სასიხარულოა რომ მსოფლიოს 190 ქვეყანას შორის ანუ 2020 წელსაც საქართველოს არის ტოპ-10-ში ბიზნესის კეთების სიმარტივით ანუ ზოგადად დინამიკას რო გადავხედოთ ანუ რამაც იმოქმედა წლევანდელ რეიტინგზე და ქულაზე გავლენა ეს იყო ანუ ერთ კატეგორიაში მოხდა მნიშვნელოვანი ცვლილება ეს არის სამშენებლო ნებართვები რაც ყველაზე მეტად გაუმჯობესდა და აქ აღნიშნულია რომ მოხდა მშენებლობის ხარისხის კონტროლის გაუმჯობესება თვითონ ანუ რო შევხედოთ ჩვენ აი რო შევიდეთ მსოფლიო ბანკის ვებგვერდზე და დინამიკას ანუ წინა წლებში უფრო მეტი რეფორმა ხორციელდებოდა ანუ რეფორმის ტემპი უფრო მაღალი იყო ვიდრე თქვათ 2020 წლის რეიტინგით რაც გაიზომა და ზოგადად რომ გადავხედოთ ეს რეიტინგი ზომავს ბიზნესის კეთებისათვის დაახლოებით საჭირო 12 მიმართულებას და ყველაზე დაბალი მაჩვენებლები, ანუ ცუდი შეფასებები საქართველოს აქვს გაკოტრების საქმის წარმოებაში, ეგეთ ვაჭრობის მიმართულებით და ელექტროენერგიის ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით. ანუ ჩვენ თუ გვინდა რომ დავრჩეთ ამ მოწინავე პოზიციებში, შესაბამისად რაშიც დაბალი რეიტინგები გვაქვს. არა მარტო მოწინავე ფაქტი რომ ყველა ეს მიმართულება ჩვენთვის დღის წესრიგში დგას როგორც გადასაწყვეტი საკითხი, იმიტომ რომ მათ შორის კანონ პროექტი მუშავდებოდა გაკოტრების საქმესთან დაკავშირებით და სამწუხაროდ ჯერჯერობით არ არის მისი განხილვები დაწყებული და შესაბამისად არ ძალას შესული, რაც შეეხება ელექტროენერგიის ხელმისაწვდომობას, ესეც ფაქტია, რომ გვჭირდება მეტი ჰესი და გვჭირდება რომ კონდეს რეალურად ადგილზე მომარაგების შესაძლებლობა. ზოგადად ეს რეიტინგი კიდევ ერთხელ მინდა დავსვა მაინც ეს კითხვა. თქვენი შეფასებით რას ზომავს? ეს არის ინვესტორებისათვის თუ ჩვენ შეგვიძლია უფრო სარკეში ჩავიხედოთ და იდენტიფიცირება გავაკეთოთ იმის სად გვაქვს სასწრაფო სამუშაო. ზოგადად აი რა ორივე მიმართულებით ანუ მნიშვნელოვანია ეს ერთი ის რომ ანუ ინვესტორებისათვის საქართველოს რჩება მსოფლიოს კორპორატიულ რუკაზე, ანუ როდესაც დაინახავ რომ ტოპ-10-ში არის საქართველოს შეიძლება დაინტერესო და უფრო ღრმად გაეცნო, როდესაც ინვესტორი ხარ რა ხდება ამ ქვეყანაში და მეორე მხრივ რა თქმა უნდა ჩვენთვისაც თუ რაში ჩამოვრჩებით სხვა ქვეყნებს რაში გვჭირდება დამატებით კონკურენტიანობის გაზრდა რომ მოვიზიდოთ ინვესტიციები ესეც ძალიან კარგი არის ზოგადად რა კუთხით მოვახდინოთ რეფორმები და რა კუთხით მოვახდინოთ გაუმჯობესება რომ მეტი ინვესტიცია მივიღოთ ქვეყანაში და რა ხდება ახლა ქვეყანაში მოდი გადავხედოთ ამასაც 1%-ით გაზარდა ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთი ვარაუდები იყო და პრინციპში დისკუსია იმაზე იქნებოდა 9%-იანი თუ 25%-იანი და ეროვნულმა ბანკმა მიიღო განაცხადება რომ 1%-იანი ყოფნა. ელოდებოდი თუ არა ასეთ განაცხადებას თქვენ? ჩვენც რასაც მოვიდით იმაზე მეტი ზრდა იყო, ანუ როგორც ბაზრის მოლოდინები, შესაბამისად ესე იგი ბოლო ორ თვეში ჯამურად გაზრდილია 2%-ული პუნქტით რეფინანსირების განაკვეთი და ეს ძირითადად ეროვნული ბანკის ინფორმაციით მიმართულია იქითკენ რომ გაცვლითი კურსის გაუფასურება რაც არის გავლენა ფასებზე ეს აღმოიფხვრას სექტემბერში გვაქვს საკმაოდ მაღალი ინფლაცია 6.4% და უკვე ცალსახად არის ასახული ეს გაუფასურება გარდა იმისა რომ ფასების დონეზე წელს მოქმედებდა ერთჯერადი ფაქტორი როგორც იყო თამბაქოზე აქციზების და ხა თვითონ სების პროგნოზით და ჩვენც ველოდებით რომ იმიტომ რომ წელს საკმაოდ მაღალი ბაზაა რომ მომავალ წლიდან ინფლაცია ამ ბაზის გავლენითაც შემცირებას დაიწყებს და დაახლოებით წლის მეორე ნახევრიდან რაც მნიშვნელოვანია ეროვნული ბანკი აღნიშნავს რომ
ანუ კომიტეტის შემდგომი გადაწყვეტილებები დამოკიდებული იქნება თუ რამდენად სწრაფად აღმოიფრება გაცვლითი კურსის გავლენა ფასებზე, შესაბამისად უფრო ბუნდოვანი ხდება მომავალი მონეტარული პოლიტიკის ტრაექტორია. ახოსი მომავალი მონეტარული პოლიტიკის თქვათ შეკრების პროგნოზი რთულდება ის. ანუ ცალსახად წერია, რომ რამდენად სწრაფად აღმოიფრება ეს გავლენა გაცვლითი კურსიდან, ამაზე იქნება დამოკიდებული. თვითონ ეს გადაწყვეტილება ნიშნავს, რომ სესხები გაძვირდება და ამას ექნება გარკვეული გავლენა სესხების დისტემპებზე და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ხა წელს ამას გავლენა არ ექნება ეკონომიკურ ზრდაზე, მაგრამ მომავალი წლიდან თუ ეს პოლიტიკის განაკვეთი არ შერბილდა, ალბათ მომავალი წლის აპრილიდან ამას მნიშვნელოვანი გავლენა ექნება ზრდის ტემპის შენელებაზე. ჯერ ძალიან სწორია გასული ერთი კვირა არც კი პრინციპში ამ გადაწყვეტილებიდან, მაგრამ თქვენი მონაცემებით, რასაც თქვენ ამუშავებთ, რამდენად შეიძლება ამ ბუნდოვანებაში, თქვათ, ეროვნული ბანკის მიზანი, რომ განაკვეთის, თქვათ, ინფლაციაზე გავლენა ეროვნული ვალუტის, თქვათ, დღევანდელ მდგომარეობამ შეამციროს, რამდენად არის 2019 წლის ბოლომდე? 2019 წლის ბოლომდე ვფიქრობთ, რომ ინფლაცია დაახლოებით ალბათ 6%-ზე მაღალი დარჩება წლის ბოლომდე. გარკვეულად შეიძლება მოახდინოს, უფრო მოლოდინებზე მოახდენს გავლენას, ვიდრე თქვათ ამ მიმდინარე ორ თვეში ფასებზე და ვფიქრობთ, რომ წელს დარჩება საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი, თუმცა მომავალი თვეების განმავლობაში ალბათ ამას ექნება გარკვეული გავლენა, რომ აღარ მოხდეს ფასების ამის გამო ვფიქრობთ, რომ შეიძლება გაზაფხულზე შერბილდეს ისევ განაკვეთი, რომელიც ეროვნულ ბანკს თქვათ ამ დროისათვის აუფიქსირდება? კი, ამის გამო ვფიქრობთ, რომ შესაძლებელია და იქიდან გამომდინარე, რომ ველოდებით ინფლაციის შემცირებას წლევანდელი მაღალი ბაზის გამო, ანუ ვფიქრობთ, რომ ექნება შესაძლებლობა, რომ შეარბილოს მონეტარული პოლიტიკა და შეამციროს. ამავე დროს აღნიშნეთ, რომ ამ გადაწყვეტილებამ დაკრეტება შეიძლება შეამციროს, იმიტომ რომ გაძვირდება სესხები. რა ხდება საბანკო სექტორში? ამის ანგარიშიც პრინციპში სექტემბრის მონაცემებზე ეროვნულმა ბანკმა უკვე გამოაქვეყნა. ამ ეტაპზე გვაქვს ესე იგი ცხათვის მონაცემები. სექტემბერში გაზრდილია საბანკო პორტფელი ნომინალში 21%-იანის და არის და გაცვლითი კურსის ეფექტის გამო როცა არის 14.6%. რაც ამ წლის დასაწყისში რაც ვქონდა ჩვენ შეფასებები თანხმედრაში არის, ანუ დაკრედიტებას რო შევხედოთ და ძირითადად ეს დაკრედიტება იზრდება ბიზნეს დაკრედიტება, ანუ ამას აქვს დადებითი გავლენა ეკონომიკურ ზრდაზე, იმიტომ რომ წელს ვიცით რომ შემცირდა საგარეო უცხოური ინვესტიციები, თუმცა შიდა ინვესტიციებს საბანკო სესხები ასტიმულირებს. ეხლა თვითონ რაც შეეხება სესხების დოლარიზაციას, აქაც არის შემცირებული დოლარიზაცია 55%-მდე და პირიქით ანუ გაზრდილი არის დეპოზიტების დოლარიზაცია დაახლოებით 64%-ია და მნიშვნელოვანი მატებაა ანუ შაშანდელ სექტემბერს რო შევადაროთ 1.4%-ული პუნქტით და აი ეს მოვლენები რო გავიხსენოთ რაც მოხდა ივნისის ბოლო თვეშიც ანუ ახდენს გავლენას ანუ მაისიდან მოყოლებული დაახლოებით 2%-ული პუნქტით არის გაზრდილი დეპოზიტების დოლარიზაცია რაც არის ამის ერთ-ერთი შედეგი ანუ ის რომ სესხების დოლარიზაცია მცირდება და დეპოზიტების იზრდება ერთ-ერთი შედეგი არის ის რომ ვალუტა არის გაუფასურებული და ძირითადი ფაქტორია ჩვენ რასაც ვაფასებთ ამ ეტაპზე. აი რამდენიმე კვირის წინ როცა ლაშა იყო თქვენგან ამ სტუდიაში ამბობდა რომ მათ შორის ეროვნული ვალუტის გაუფასურებაზე გავლენას ახდენდა ის ეფექტი რომელთაც ადამიანები ბუნებრივად დოლარის შენახვას ცდილობდნენ. და იყო თქვათ მილევად რეჟიმში გადასული. ამ მონაცემებმა თუ აჩვენა რომ ეს მილევადი რეჟიმი შეიძლება იყოს რაღაცა დასრულებისაკენ წასული და არ იყოს გააგრძობითი, რამაც შეიძლება მათ შორის ეროვნული ვალუტის კურსეც იქონიოს გავლენა. ამ ეტაპზე ხარ რასაც უყურებთ ის რომ ლარის მიმართ მოსახლეობის დობა დაბალია, კვლავ გრძელდება და ანუ ხედავთ რომ დეპოზიტების დოლარიზაცია აი მაისიდან მოყოლებული მზარდია ეხა კურსი ხა ამ ეტაპზე და მოლოდინები ვფიქრობთ რომ არ არის იმდენად შეცვლილი რომ ეს დოლარში დაგროვების ტემპი შენელდეს. ამ ძალიან საინტერესოა ეს თვითონ ეს მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება რა ეფექტს მოახდენს მოლოდინებზე. ეს არის მნიშვნელოვანი მომდევნო თვეებში რომ დავაკვირდეთ.
ხოდა როცა საუბრობთ ხოლმე FTA შემცირებაზე და საერთო თქვათ ბალანსზე, აქ ყოველთვის მოყავთ მე ვაჭრობის სტატისტიკა, რომ ჩვენ გარკვეულად დაბალანსების რაღაცა მექანიზმები გაგვიჩნდა, იყო შიდა ინვესტიციებით, ვაჭრობის მიმართულებითაც პრინციპში ტენდენცია როგორც წლების ასწლისთან იყო ნარჩუნდება, ანუ სავაჭრო დეფიციტი შემცირებისკენ არის. ბოლო მონაცემებმა რა სხვაობა მოგვცა და არის თუ არა მონაცემებში რამე განსაკუთრებული? ანუ სექტემბერში, ანუ ჯამურად რო შევხედოთ, ანუ 9 თვეში რო შევაჯამოთ, ანუ როგორც აღნიშნე, გვაქვს სავაჭრო დეფიციტის შემცირება დაახლოებით 12%-იანი, იმიტომ რომ ექსპორტი გვაქვს მნიშვნელოვნად სწრაფი ტემპით გაზრდილი, ეს არის 11% და იმპორტი ამ 9 თვეში შემცირებულია 3%-ით და იმდენად მაღალი ბაზაა, რომ ეს 3%-იანი შემცირება ძალიან მნიშვნელოვანი შემცირება არის იმპორტში და შესაბამისად ესე იგი 9 თვეში როგორც აღნიშნე გაუმჯობესებულია სავაჭრო დეფიციტი, თუმცა სექტემბერში ქონა განსხვავებული სიტუაცია, სავაჭრო დეფიციტი, ანუ ბოლო ერთ წელიწადში პირველად გაიზარდა. ანუ შარშან ოქტომბრის მერე პირველად დაფიქსირდა სავაჭრო დეფიციტის ზრდა, ანუ და რა მოხდა ახლა სექტემბერში განსაკუთრებული ერთ ის რომ ექსპორტი გაიზარდა შედარებით დაბალი ტემპით, 0.5%-იანი ზრდა გვაქვს, თუმცა მაინც 300 მილიონს ოდნავ აჭარბებს ექსპორტი, მაინც მაღალი ციფრია. იმპორტი გვაქვს გაზრდილი 4%-ით და სავაჭრო დეფიციტი დაახლოებით 7% არის გაზრდილი სექტემბერში და ხა რა მოხდა და რამ გამოიწვია? პროდუქტებს ჩავხედოთ, სად იყო თავად წრე? რამ გამოიწვია? ანუ ექსპორტში ანუ გამოვყოფთ იმას, რომ ის კატეგორია, რომელიც ანუ ზრდიდა ექსპორტს, ანუ სპილენძი, რომელიც პირველ ადგილზე არის შემცირებული, იმიტომ რომ მერყეობა აქ სპილენძის ექსპორტს თვითონთვამდე და ძირითადად რეექსპორტის კატეგორია და ძირითადი საქონელი, რომელიც მნიშვნელოვნად გაიზარდა სექტემბერში ეს იყო მანქანების, ანუ რეექსპორტი, ღვინის ექსპორტი მნიშვნელოვნად გაზრდილი, კიდე თხილის ექსპორტი, ანუ ეს ბოლო ორი კატეგორია, რომელიც საქართველოში იწარმოება, ამის ზრდა საკმაოდ დადებითია ეკონომიკური ტენდენციისთვის და კიდე გამოვყავდი, რომ პირველ ადგილზე სექტემბერში საექსპორტო ბაზარი არის სომხეთი, სადაც თითქმის გაორმაგებულია, ანუ სომხეთი იყო ჩვენი ნომერ პირველი. სპილენძმა განაპირობა ის, რომ ეს თითქმის 12 თვიანი უწყვეტი ტენდენცია სავაჭრო ბალანსის შემცირებისა სექტემბერმა არ არის ხოლმე მერყევია ეს სპილენძის ექსპორტის მუდმივად მზარდი არ არის ხოლმე თვითონ ხო ჯამურად რო შევხედოთ 9 თვეში მზარდი არის და სპილენძის შემცირებას ახლა აქ უკავშირებ ძირითადად ევროპის მიმართულებით შემცირდა სპილენძის რეექსპორტი ანუ ამ სპილენძის საექსპორტო ბაზრებით ცვალებადია არის პერიოდები როდესაც სპილენძის რეექსპორტი ხდება ჩინეთის მიმართულებით ბოლო პერიოდში ძირითადად ევროკავშირის მიმართულებით ხდებოდა ხოლმე სპილენძის ექსპორტი ბულგარეთში და რუმინეთში და ევროკავშირში ხა რაც გვაქვს შემცირება მიუხედავად იმისა რომ თხილის ექსპორტი გაიზარდა რაც ერთად ევროკავშირში გადის იმის გამო რომ შემცირებულია სპილენძის რეექსპორტი ზოგადად ევროკავშირის მიმართულებით გვაქვს კვლევა სექტემბრის თვეში. ეხლა თვითონ რო შევხედოთ რამ გაზარდა იმპორტი ეს არის საინტერესო და რა კატეგორიებია ძირითადად ესე იგი სამმა კატეგორიამ მოახდინა იმპორტის ზრდაზე გავლენა. ერთი ეს არის ნავთობის და გაზის იმპორტის ზრდა ნავთობის იმპორტს წინა პერიოდებში ქონდა შემცირების ტენდენცია და ჯამურათაც რო შევხედოთ 9 თვეში როცა გვაქვს ჩვენ ვიძახთ რომ 3%-იანი შემცირება გვაქვს იმპორტის ძირითადი გავლენა აქვს ნავთობის შემცირებას და 100 მილიონი დანაზოგები დოლარის დანაზოგი გვაქვს წინა წელთან შედარებით გაზრდილია ესე იგი ნავთობის გაზის იმპორტი რო შევხედოთ ესე იგი ელექტროენერგიის იმპორტის გაზრდილია და გაზისაც ანუ ელექტროენერგიის დეფიციტი რო გვაქვს ამასთან დაკავშირებით ხდება ამ კატეგორიის იმპორტი და ერთი კიდე რამაც ყველაზე დიდი გავლენა მოახდინა იმპორტის ზრდაზე ეს არის შაქრის იმპორტი რომელსაც ალბათ რთველის პერიოდს ტრადიციულად რთველის პერიოდს უკავშირდება თუმცა არის იმ ჩამონაცვლად არ გაუხარდავთ ხამის აღიარება მაგრამ არა სიზამთ ასეა ფაქტი ეს არის ფაქტი და კიდე ერთი სიახლე რაც წინა კვირაში იყო მწარმოებელთა ფასების ინდექსის ანუ როგორც სამხმარებლო ფასები აქაც ხედავთ რომ არის მნიშვნელოვანი და სექტემბერში 11.6%-ით 11.2%-ით გაიზარდა ესე იგი მწარმოებლებს უფრო ძვირი უჯდებათ წარმოება და ამაზე ყველაზე დიდი გავლენა იქონია მრეწველობაში იზრდება ფასები და მრეწველობის და სამთო-მოპოვებით მრეწველობაში რადგანაც აქ ანუ შუალედურ მოხმარებასაც ანუ საიმპორტო კომპონენტებია დიდი და რადგანაც ეს ფასები იზრდება ზოგადად შესაბამისად უძვირდებათ მწარმოებლებს გარკვეული პროდუქციის წარმოება.
მეგონი საინტერესო კვირი შეჯიბრება გამოგვივიდა ძალიან ბევრი მიმართულებით, თან განსხვავებული სტატისტიკა დაიდო რეალურად სექტემბრისთვის მონაცემებით და იმ განაცხადებებით, რომელიც ეროვნული ბანკისგან იყო დარწმუნებული, რომ აი ნოემბრის შუა რიცხვებში კიდევ უფრო საინტერესო რიცხვებს ნახავთ, ბანკების მიმართულებით ალბათ რაღაცა ინდიკაცია უნდა გაჩნდეს, ნახოთ როგორი იქნება შედეგები. ძალიან დიდი მადლობა ევა, ტრადიციულად საინტერესო მიმოხილვისათვის. ევა ბოჭორიშვილი, გალტენ ტაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსი იყო საქმე ენდილის სტუდიაში.